რუსეთმა უკრაინის წინააღმდეგობა დაიწყო. გამთენიისას პუტინის მიერ დონბასში სამხედრო ოპერაციის დაწყების გადაწყვეტილება მთელი მსოფლიო შეცრა. დილიდან იბომბება უკრაინული სამხედრო და სამოქალაქო ინფრასტრუქტურა, სტრატეგიული ობიექტები და საცხოვრებელი დასახლებები. აფეთქებები ისმის რამდენიმე ქალაქში, მათ შორის დედაქალაქში. Უმწეობის განცდა მქონდა ძალიან დიდი, რომ იცით რა, ჩვენ ახლა ვზივართ აქ ტელევიზორში, ვუყურებთ, როგორ ბომბავენ სახლებს, როგორ კვდებიან ბავშვები, ქალები, უდანაშაულო ადამიანები და ვერაფერს ვერ ვაკეთებთ, ხო? გამოდგება, არ გამოდგება, არ ვიცი, მაინც გაჩერებას და დადუმებას ჯობია რაღაცა აკეთო. ადამიანები, რომლებიც ჩაერთნენ ამ აქციაში, ხო? თელ გულს აყოლებდნენ იმ ჩურჩხელას, რომელსაც ჩვენ გვატარდნენ და ამით გამოხატავდნენ იმას, რომ უკრაინა არის უსამართლო ბრძოლაში, რომ უკრაინას ჭირდება მხარდაჭერა და აი ეს რაღაცა ჩვენი ეროვნული კულტურული მემკვიდრეობა გადავცეთ მათ როგორც სიმბოლო იმისა, რომ უნდა გაიმარჯოს უკრაინა, აუცილებლად. და უკრაინა თუ გაიმარჯვებს, აუცილებლად გაიმარჯვებს საქართველო. მოგესალმებით, მე ჟურნალისტი მაკა ხაზიური ვარ, მივესალმები რადიო კახეთის ხმის და Facebook გვერდის მსმენელებს. სანამ გადაცემის მთავარ თემაზე გადავალთ, შეგახსენებთ, რომ კახეთის ხმის ინიციატივით კახეთში უკრაინელი მეგობრებისთვის გროვდება ჩურჩხელები და სხვადასხვა სახის პროდუქტი. შეგახსენებთ, რომ პირველ ეტაპზე 5000-მდე ჩურჩხელა და სხვადასხვა სახის პროდუქტები გაიგზავნა. რაღაცნაირად გვინდოდა, რომ ეს ჩვენი ტრადიცია, ჩვენი ღირებულება გადაგვეცა მათთვის და აი სწორედ ამ ჩურჩხელას ძველ საუკუნეებში მებრძოლებს ატანდნენ, იმიტომ რომ ფიზიკურად საკვები ხელმიუწვდომელი იყო ისეთ ადგილებში იბრძოდნენ და წარმოვიდგინეთ, რომ იმ ბუნკერებში ხალგაზდები, ქალები, ბავშვები, რომლებიც უმწეოდ იყვნენ იქ, რაღაცნაირად გაგვემხნევებინა და ეს ტკბილეული მიგვეწოდებინა. დაახლოებით 5000 ცალი ჩურჩხელა შეგროვდა, მიუხედავად იმისა, რომ სეზონი არ იყო და მაინც ყველას გადანახული ჰქონდა ცოტა-ცოტა ზოგ შვილიშვილისთვის, ზოგ სტუმრისთვის. ცოტა ხნის წინ პოლონეთში იმყოფებოდი მოხალისეობრივი აქტივობებისთვის, უკრაინელებისთვის, რაც ჰუმანიტარული ტვირთის მიწოდების მიზნით და აქედან, აფენიდან ახალგაზრდები აქტიურად მწერდნენ, რომ აი ჩვენს გვინდა მონაწილეობა მივიღოთ ამ პროცესში და დავეხმაროთ რის საშუალებაც გვაქვს უკრაინელ ხალხს და შემდეგ მითხრეს, რომ აი ჩურჩხელების შეგროვების აქცია და ხوار ჩავერთოთ. და რა თქმა უნდა, მეც და მასწავლებლებმაც და სკოლამაც დაუჭირეთ მხარი და აგერ დღეს აქტიურად ვაგროვებთ ჩურჩხელებს, სკოლაში დუღდება ბადაგი, ოჯახების იღებენ აქტიურად მონაწილეობას და საერთო ჯამში რამდენიმე 1000 ჩურჩხელა აფენიდან გაიგზავნება ფრონტის წინახაზზე უკრაინაში. ჩვენთან ნელ-ნელა რეგიონში სამოქალაქო საზოგადოება იზრდება და სამოქალაქო საზოგადოების მხარდაჭერა დღითიდღე შეიმჩნევა. და რა არის ზოგადად ეს სამოქალაქო საზოგადოება, ხო? არაფერი, უბრალოდ გარდა იმისა, რომ შენი ქვეყნისთვის აკეთო საქმე, აღიქვა შენი ქვეყანა როგორც შენი ნაწილი და შენ მისი ნაწილი და გააკეთო ყველაფერი, რაც შეგიძლია, იმიტომ რომ ეს ქვეყანა არის ჩვენი. ამ შემთხვევაში ყველაზე მთავარი გახდა სწორედ ამ ერთიანობის განცდა და იმის განცდა, რომ ამ ომის ნაწილი ხარ, მონაწილე ხარ. და სწორედ ეს იყო აი ამ აქციის ალბათ მთავარი აზრი.